გამარჯობა, გადავწყვეტე ჩამეწერა მოკლე ვიდეო overflow-სთან დაკავშირებით, საინტერესო CSS Property არის, ბევრჯერ მომიწია მისი გამოყენება და გაჩვენებთ როგორ მუშაობს ის CSS-ში. Overflow თვითონვე სიტყვა ინგლისურად რო გადავათარგმნოთ, ნიშნავს გადინებას. ანუ მაგალითად მოცემული ეს div და ამ divs რო გავუწეროთ height ფიქსირებული. არ გიჩვევთ პრაქტიკაში ასე ფიქსირებული height-ების გაწერას, მაგრამ სიტყვაზე რო გავუწეროთ height 100 პიქსელი, აი ხდება ტექსტის გადინება. ეს ტექსტის გადინება, ანუ overflow რო დავმალოთ, ზუსტად ეგეთი რაღაც უნდა დავწეროთ overflow ხირდა, ანუ გადინების დამალვა და ეს ტექსტიც რასაც გადინება ხდებოდა, ისინი დაემალა. ასევე შეგვიძლია დავწეროთ scroll-ი და ეს scroll-ი აჩენს მართლაც scroll bars, ჰორიზონტალურად ჩანს, მაგრამ ჰორიზონტალურად რეალურად არ გვჭირდება და თუ გინდათ რომ ის scroll-ი გამოჩნდეს, რომელიც აი საჭირო არის მხოლოდ აი autos გავუწერთ და მართლაც აი მხოლოდ ვერტიკალური ჩანს. სიტყვაზე თუ ეს მაგალითად რომ აი გავზარდოთ ეს და height-ი მოვაშოროთ აი ჰორიზონტალური არის მხოლოდ და კარგი გამოსადეგი რამ არის. მოდი ახლა ეს დავაბრუნოთ როგორც იყო. ბოლოში კი გაჩვენებთ ესეთ მაგალითს, სიტყვაზე გაქვთ div, ამ divs მიეცით border radius-ი 8 პიქსელი, მე ამ div-ში გაქვთ ჩასმული სურათი და ამ სურათს ეს border radius-ი არ გადაყვა და აქვს წვეტიანი კუთხეები იმის მაგალითად, რომ კონდეს მომრგვალებული. შეგიძლიათ მე თვითონ ამ სურათს, რა თქმა უნდა, გავუწეროთ border top right radius-ი 8 პიქსელი და border top left radius-ი 8 პიქსელი. და ამით ეს პრობლემა მოგვარდება, მაგრამ უფრო მარტივი ვარიანტი ის არის, რომ თვითონვე აი ამ divs გავუწეროთ overflow hidden. და იგივე შედეგი არის, უკეთესი შედეგიც არის, რადგანაც სიტყვაზე border radius-ი კიდე რომ მოამრგვალოთ 20 პიქსელი რო იყოს, ეს ინარჩუნებს თავის border radius და აქ რო გეწეროთ ასე ხელით, ხო, მაშინ რადგანაც აქ შეცვლით, აქაც უნდა შეგეცვალოთ ხელით. და აქედან გამომდინარე overflow hidden ამ შემთხვევაში კარგი გამოსადეგი რამ არის. სულ ეს იყო რაც მინდა overflow-სთან დაკავშირებით მესაუბრა. მადლობა ყურადღებისათვის, გთხოვთ გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო.